შუადღემ შვიდობი. დიდი დღეა, იმიტომ რომ ჯონი არის ჩვენთან ერთად და ძალიან გვიხარია. ჯონ, შუადღემ შვიდობი. როგორ მოხდა რომ საქართველოში ხარ და სადმე არ მოგზავნე? ხდება ხანდახან. ხანდახან ხდება. დაპირებს რო იცოდე. კი, ესეც ვიცი რომ ცოტა ხანში წავა ნამდვილად და მე მგონი როგორც გითხრა ჯონმა ავსტრალიაში და ესპანეთში აპირებს ხომ რომ ჯერ დაგეგმოს. ესპანეთში, მე ავსტრალიაში. ბუნებრივია ჩვენ ამ მოგზაურობის შესახებაც ვისაუბრებთ, მაგრამ მანამდე დღეს განსაკუთრებული გადაცემა გვაქვს. მაყურებელიც ნახავს რომ არაჩვეულებრივი სტუმრები ყავს, რომელსაც ჯონი გაგვაცნობს და დავაგემოვნებთ არაჩვეულებრივ ღვინოებს. ყველაზე ძალიან ეს მიხარია და ჩვენი მაგიდა როგორც ხედავს მაყურებელი სავსეა ემზადება, როდის ავიტაცებთ ხელში ამ ჭიქებს. დავაგემოვნებთ სამ სხვადასხვა ღვინოს, რა თქმა უნდა, უფრო დეტალურად ვისაუბრებთ. ჩვენი არაჩვეულებრივი სტუმრები სომალიეები დაგვეხმარებიან ამ ყველაფერში. მაკო, შენ რაღაცნაირად მიყურებ. როგორ ხდება რომ ჯონი საქართველოშია და ეს ხდება რომ მას თვითონ ყავს სტუმრები, თუ თვითონ არ არის სტუმარი, თვითონ არის მასპინძელი, ხო? და დღეს გაგვაცნობს თავის არაჩვეულებრივ სტუმრებს. ერთ-ერთ მათგანს ჩვენ უკვე ვიცნობთ, იმიტომ რომ როცა სიღნაღში ვიყავით თქვენთან, მაშინ იქ დაგვხვდა, მაგრამ არ იცნობს ჩვენი მაყურებელი. ეს არის ბატონო რაული. რაული არის ესპანეთიდან, მაგრამ მუშაობს უკვე მელბურნში ბევრი წლები. მართავს 10 სხვადასხვა რესტორანზე მეტი ღვინისია. არის ღვინის კონსულტანტი და ღვინის თვითონ დამქენებელი არის სამხრეთ აფრიკაში, ესპანეთში, წაქს ვენახები და ავსტრალიაში. ექსპერტია. და ეს არის ბრი ბოსკოვი. ბრი არის ესეთი ტიტული Master of Wine. ეს არის ყველაზე მაღალრანგიანი სამალიერი, რაც აუცილებლობს დედამიწაზე. ღვინის დიდოსტატი. ძალიან რთული მაგის ჭირდება ბევრი წლების გამზადებას და გამოცდა არის ერთკვირიანი, სადაც დღე და ღამე სინჯავს მას სხვადასხვა ღვინოები და უნაკლოდ უნდა ჩააბაროს და ბრი არის მე-3 თუ მე-4 ქალი ავსტრალიაში, რომელიც ამ გამოცდა გაიარა. თუმცა ეს სტატუსი არის საერთაშორისო. აი, ესეთი სტუმრები ყავს ჩვენ დღეს გადაცემაში. თვითონაც ავსტრალიელი არის, მაგრამ ეხლა მოვაცილებს ან დიდ ბრიტანეთში, ან ავსტრალიაში, ან ამერიკაში. ეხლა გითხარი, შენი სტუმრები როგორ მოხვდნენ საქართველოში და რა მიზნით არიან კონკრეტულად ჩამოსული? მე ვეთქვი თუ მაგით ვიკითხავთ. გითხოთ, რა თქმა უნდა. So, how did you come to Georgia? Just revelation. God brought me here. It is never popular. Yeah, so pretty much I met John a few years ago in a natural wine fair in London, and we just kind of connected. John's გავიცანე ნატურალური ღვინის გამოფენაზე ლონდონში და მეგობრებდი და დავიწყე თანამშრომლობა. And we started a relationship, started importing Georgian wines into Australia. მე შემოვიტანე ქართული ღვინო ავსტრალიაში. And yeah, that was it. Everything led to this. Being here now. ყველაფერი მე მიგვიყვანა დღევანდელ დღემდე. იცი რა მაინტერესებს, რატომ გააკეთა არჩევანი კონკრეტულად ქართულ ღვინოზე და რომელი ჯიშის ღვინოზე? და პირველი რომელი ღვინო გასინჯა, რამაც გადააწყვეტინა, რომ Why did you decide to work with Georgian wines? Which wines and what was your favorite varieties or method? რამდენი კითხვა? Yeah. A lot of questions at once. So I usually when I talk to John about winemaking, we talk about the dark fork and the right side of the force. So I'm a conventional winemaker. როცა ჯონთან საუბრობ ღვინოსთან, ჩვენ გვაქვს გაკოფილი სამკარო, ბნელი სამკარო და ნათელი, ანუ ნატურალური და ინდუსტრიალური. და მე განათლებით ვარ უფრო ესეთი ქარხნული სესით ვაკენებდი ღვინო. So John inspired me to go towards the light. ნელი მხარიდან ნათელ მხარეს გადაიქცევს, რომ ნელი მხარესი გადამიყვანოს ნათელი მხარეს. So I'm here just for inspiration. მითომ აკა ვართ, რომ მუზე ვიპოვეთ ახლა. And what about the first wine? პირველი ღვინო რომელიც დაგემოვნე? What was the first Georgian wine that you tasted? The first one I tasted was a Rakatsiteli from Fesantias. And I think this ოქბის რომლების რკაციტელი იყო პირველი. It was the rawness, the intensity, the purity, the earthiness that ძალიან ინტენსიური, სოთა მიწიერი იყო, ძალიან ესეთი პირდაპირ თვისებები ქონდა და ძალიან მომეწონა. And what about you? Your first time. How did you get to Georgia and then what were the first Georgian wines you tasted? First time here, yes. Curiosity, mostly. Პირველად ვარ საქართველოში, ზირეთად უბრალოდ ძალიან მაინტერესებდი როგორი ქვექნა იქნებოდა. I'm friends with Raul from Melbourne and
have tasted pheasant's tears wines. They're becoming very popular around the world, and pheasant's tears rakatsatali was in my Master of Wine exam in 2014. Let's pirla de gausenjet hokpis remlebis ღვინო var ralis megobari raul akiko chamusuli mets menedero შემოვიერთეთ და hokpis remlebis ღვინო უფრო პოპულარული არის თელ სამკაროში. ჩვენი სტუმრის საქართველოში ვიზიტის მიზანი რა არის? ღვინოთი უნდა შევეშველოთ მართალი იხდა. ერენა შენ და ყველაფერი კარგად არის. თუ კიდე შენ დაგვეხმარე, თუ კიდე ჯონ საქართველოში ვიზიტის მთავარი მიზანი რა არის ხალბატონო? So what are your main aims in coming to Georgia? To be able to better tell the story of Georgian wine, understand the styles, how they're made, how to better serve them with food, how to better communicate the style of wine and the story of the wine country to my students, to the people that I write for, and get to know the areas a little better. There's so many varieties here. It's workshop-ები ვატარებ ჩემი სტუდენტებისთვის, თან სერტ ბევრი სხვადასხვა ჟურნალებისთვის, თან რესტორანებში ვქირით ღვინოს. და აქ არის იმდენი სხვადასხვა ჯიშები, სხვადასხვა რეგიონები, სხვადასხვა მეთოდიკები. და მე მენედერ უფრო პასუხისმგებლიანი მივდგით და ღირებულად შემეცლოდი რომ საქართველოს ღვინის კულტურაზე სწორედ წარმოგადგენ უცხოეთში. და თუ არ ვიქნებოდი ჩამოსული საქართველოში, ძალიან გამიჩნდებოდა. კითხოთ მაშინ პირველ შთაბეჭდილებებზე ახსენა იმაზეც, რომ ძალიან მნიშვნელოვანია საკვებზე და ღვინოზე ერთად წერა, ხო და ამაზე ჩვენ სულ ვამბობთ ხოლმე, ერთ კომბინაცია. რომელი ქართული საჭმელი მოხდება აუცილებლად იმ სტატიაში, რომელსაც დაწერს, ანუ ყველაზე მეტად რამ გააოცა. ღვინოს რა თქმა უნდა დაუბრუნდებით და კიდევ ვისაუბრებთ, მაგრამ ესეც გვაინტერესებს. The subjects of your articles will be what struck you about Georgian wine or food culture or a particular variety that surprised that might have a central part in one of your articles? I think the interaction between the food and the wine, definitely the freshness and purity of both the food and the wines is something that's unique to Georgia. And I think also just explaining and getting a greater understanding about the varieties from each region and how the climate affects each region, how the winemaking affects each region. I think from an international perspective, these grape varieties are not the traditional varieties. So not commonly known. not They're commonly the super traditional known. ones. They're the really traditional varieties. Yeah. Briambos ras from მე ვიგრძნე ქართული კერძებში და ღვინოში სარი სისუფთავება, ნატურალურობა და პირაპირობა. და ეს ძალიან გამიკვირდა და ესეთი აი უზომოდ გემრიელი და სუფთა პროდუქტები სუფთა იგულისხმება არა მხოლოდ ეკოლოგიური, როგორი მზადება, რომ არ არის გადათვირთული ბევრი სხვადასხვა ზედმეტი ინგრედიენტები. და თქვა რომ კიდე არც ერთი ქვეყანა არ აქვს ესეთი ჯიშის მრავალფერიანობა მოკლე ადგილზე და თვითონ ამ მრავალფერიანობა არის საინტერესო სუჟეტი. შეიძლება ითქვას რომ მაგიტომაც არის ესეთი მოთხოვნა მაინდა-მაინც ქართულ ღვინოზე, იმიტომ რომ სოფლიოს მასშტაბით ვიცით ძალიან სახელგანთქმული ღვინოები, თუნდაც იტალიური, თუნდაც ფრანგული. ეს არის ალბათ ის Why do you think that the outside world is becoming more and more curious about Georgian wines when there's countries like France and Italy that have been much more established on the market for so long? I think diversity. Yeah. მრავალფერიანობა. კი. Do you have any? Raul. I think everyone is looking for a new story. Like this is True. It's a revelation, but it's a story which is real. It's got a really strong sense, and I think that it's about cutting all the corners and see the clear picture of what wine is, and that's why Georgia is doing well and will do better. მე რაულ თქვა ესეთი რამე რომ მე ფიქრობ ყველას ეძებს ახალი ისტორია და საქართველოს ღვინის ისტორია არის ნამდვილი
მართლა საინტერესო არის და ყველა სტილობს რომ აი როგორც კუთხების გამოჩრა და გავიგეთ რა არის ნამდვილი ღვინო და ამაში დიდი და კარგი პასუხი აქვს ქართული მეღვინეებს. გავიგოთ ნამდვილი ღვინის Can we feel a little bit of this real wine? დავაგემოვნოთ. Will you let us taste? Absolutely, I'm getting chicken. მოდი, მაშინ პირველი Which one რომელი should we start with? Where you would like to say To something? Sakuri? I was just going to say, I think also that internationally, as people become more aware of what they put into their bodies, food-wise, I think the purity of these wines, the organic processing, the lack of additives, the lack of oak, that it is just the pure grape, is important to the consumer. რაც უფრო მოსახლეობა საერთოდ დედამიწაზე მეტი ყურადღებას დაუთმობს, რამდენად ჯანსაღი არის მისი კვების პროდუქტი. უფრო მეტი ყურადღება მიანიშნავს, რა უნდა მიიღეს თავისი სხეულში. როცა ღვინო არ აქვს ბევრი გოგერდი დამატებული, სხვა კონსერვანტი, როცა მუხა გენდაც კასრის ან გენდაც ექსტრაქტი ან თანინი არ არის ჰელენორად დამატებული, ეს ღვინო გამოდის, რომ თავისი გემონებით უფრო სუფთა და ნატურალური არის და სხეულს უფრო კარგად მიიღებს და რაც ეს ტენდენცია უფრო ძლიერად წავალ, რაც მეტი მოგთხოვნება იქნება ნატურალური ღვინო. აბა კონკრეტულად ეს So what can you tell us about this wine? აბა, შეფასება საინტერესოა. How do you value this? ხო. სხვა რა დაგვრჩენია? I'll tell him a little bit about Gotza himself. ორ სიტყვაში გეტყვით მესარმისგან, ეს არის ბეკა გოცაძის ღვინო, არის გოცაძის მარანი არის სოფელი კიკეთში, თბილისთან ახლოს. აქვს ასურეთში ვენახები და ემერეთშიც აქვს. ძალიან საინტერესო ადამიანი, პროფესიით არის არქიტექტორი, მაგრამ ამ ბოლო დროს საკმაოდ დიდი დიაპაზონი ძალიან გემრიელი ღვინოები აკეთებს სხვადასხვა კუთხიდან. ქარვისფერი როა დავინახე და მეც ვერაფერს ვიტყვი. აბა, მაშინ ამასობაში გაგვიმარჯოს, ხო? და ჩვენმა სტუმრებმაც რომ We're going to taste, but we want to hear your guys' thoughts. Cheers. აბა შევაფასოთ, თან ჩვენ სტუმრებს ვთხოვოთ, რომ შეაფასონ და დაახასიათონ, ხო? What's the What are you smell feeling? like? I think first is the brightness of the wine. So I think the brightness it just shows that the wine is alive. It's got so much energy. აი ძალიან ესეთი ნათელი ღვინო არის, აი იგრძნება როგორი ენერგია არის შიგნით. მე და საკუთარი ღია გამოხატული არის. Then every time I try a wine, I try to sort of classify his DNA. So just set what is the main structure of the wine. And for me the main structure is the texture. This is very აქ special. თავარი არის თვითონ აი ტექსტურა, აი ხასიათი ღვინოს სხეული. აი აქ არის საოცარი გემრიელი სხეული. So to me it feels like someone you're really close to touch your skin, and that's very special texture what you feel on the wine. So then it brings memories, Christmas, nuts, dry fruits. მე მაქსენდება ეს რო სენჯავთ შობას, ხილები, აი ჩირი, გამხმარი ჩირები. And then it's got a bit of a grip, so you say, hey, I'm here. You can feel it on your palate. Yeah. And it's make it really versatile, food friendly. აქ ოდნა დაძაბულობაც არის, ამბავს ღვინო ამბავს, მე აქვე ვარ, აი აქვე ვარ, აი არ იშლება, არ არის მოშებული და ამიტომ საინტერესო წავალ შეხამებაში კულინარიასთან. და როგორი შეფასება და პრისგან რა შეფასებას მივიღებ? რასთან ერთად უნდა გავსინჯოთ ეს ღვინო, ესეც რო გითხოთ მის. What kind of food do you think this would go well with? To brio to me. Either one. Yeah, I think this wine would be fantastic with actually just cheeses, simple soft goat's cheese, True. because it has those nutty overtones that some of the dried fruit and the Christmas characters, but it's also it's got a lovely salinity and freshness to it as well. კარგად სავალთ რბილი, აი ახალი ნორჩი თხის კველთან, ან აი ცოტა ახალი კველის სტეპში, რახამ თვითონ აქვს მდიდარი სუნელები და აი ნიგოზის ტონები, ეს ძალიან მოუხდებოდი თავისი აზრით კველს. What about honey? Would it be good with a little bit of honey with the cheese as well? A little bit of honey, yeah, especially the delicious honey here. But actually, I was just thinking. Აკორი თაფლი ძალიან გემრიელი სხვათა შორის.
Even the Caesar mushrooms that are around at the moment. Nikui soko I ketsi shemswari odna karakit. გადავიდეთ მეორე ღვინოზე? გადავიდეთ. ოღონდ უნდა დავცალოთ, ხო იცი? არა მეორე ჩიქაში შეიძლება სვათაშორის ელენეს თავისი წესები. ძალიან მნიშვნელოვანი არის ელენ, რომ უნდა დავთოთ, უნდა დაბრუნო ქირი სოთა ჰანში, ამიტომ ეს განვითარებაში იქნება. გასაკვეთური ჩავცალე. ვითომ არ უნდა დალევა ბოლომდე? მეორე რა არის? მეორე რა გავამბობ? მეორე რა არის? ჯონ ოქრაშვილის კაცეთელი. ხო, უკვე სხვა ფერით გამოირჩევა. ეს არის საერთოდ ქიზიქში არის ყველაზე ცხელი ადგილი მთელ კახეთში. მაგრამ ჯონ ოქროს ღვინო ვენახი არის სოფელ ნუკრიანში და ლამისი 1000 მეტრი ზღვის დონიდან არის. ანუ თიბანში სადაც ჩვენ ვიქავით შემრჩევლზე. მან კაცეთელი აკრეფავს ძალიან დიდი შაქრიანობა და დიდი სხეული არის და ეს პირიქით საკმაოდ დაბალი ალკოჰოლი და ძალიან დახვეწილი გემოა. რაღაც ეს უფრო ბლანტია, ხო? They're asking about the cloudiness, and I told them about the height of the vineyards and how it's different than ours. John Okurashvili. როგორც კომში მომეჩვენა, მაგრამ შეიძლება ძალიან ვწდები და სასაცილოა. What about the cloudiness? They're feeling quince. She's felt quince in it. Yeah, isn't it? Yeah. Wow. And the color as well. I mean, I feel like if this was poured in front of you at a bar or a restaurant, that's exciting to see that color, the vibrancy. Maseti peris ღვინო, რომელიც აი ოდნა არა გამჭრელი, პირიქით ეს არის დამამტრიგებელი, საინტერესო. კი, ზუსტად ეგრე არის ნამდვილად. I think the cloudiness is something engaging, amazing. მე მომწონს რომ არ არის გამჭრელი, ეს პირიქით აი გვილაპარაკებს მისი ისტორიაზე. Explain the personality of a wine. It's like a beautiful woman that slightly covers herself because she doesn't want to show entire what she is, but that will show later. ეს შეიძლება თქვა როგორც აი ლამაზი მანდილოსანი, რომელიც აი ჩაცმული არის, ამიტომ თავისი ღირებულობა სოთუ უნდა დაიმალოსო და გაგსემერი რომ დროთა განმავლობაში ეს თემა განვითარდება. ხედავ როგორი შეფასებაა, ფანტასტიკური. კარგი შედარება. Also from a perspective of both a customer and a sommelier, this is an opportunity to build a relationship with your customer, to start talking to them, exploring wine with them, and really taking you around the world. ღვინის მოყვარული როგორც ღვინის კლიენტი და როგორც სამალიერი შემიძლია თქვა რომ ხასიათი ღვინო რომელიც არ არის ტიპიკური და არის განსხვავებული აძლევს საშუალო სამალიერი კონდას მოსაკული. ანუ რატო არის ესეთი ფერი, რომელი ქვეყნიდან არის, იმ ქვეყნის ისტორია და სამალიერის ჭირდება ეს. კი ბატონო. მესამე ღვინოც რომ მოვასწროთ. We have to taste the third one, otherwise we might be cut off. The third one is pheasant sears, right? Yes. Yes. ესე იგი მესამე არის ხოხბის წრემლები, ჩვენაც დავაგემოვნებთ. ჩვენ დავაგემოვნებთ ხომ ეს სიღნაღში. მე მახსენდება სიღნაღში რამდენი ღვინო დავაგემოვნე? ვერც ვითვლედი ბოლოს. რამდენი იყო ბოლოს? სადღაც მე მგონი 7 დავიცვალე. მე 7 და ბოლოს ერთად 417 სახეობის ბურძნისგან დაწურული ღვინო. რომელი ღვინო ყველაზე მოგეწონა? მე მაქსოს ხიხვი. კი, ხიხვი. სახელით დავიწყე და შემდეგ უკვე ყველანაირად მომეწონა. აბა მოდი ახლა. ხა აბსოლუტურად განსხვავებული არის. აბსოლუტურად სხვა განწყობაზეც დაგაყენებს. აბა დავაგემოვნოთ. ჩვენ როგორი შემფასებლები ვართ ნახევ, გიждები. Maybe Raul, maybe you could tell them what do you think is most essential to discover when tasting wine? For you as a taster. In this wine in particular? No, just in general. What is the most essential to discover? Like what is the criteria for which you first decide if a wine moves you or not? I think like a wine is full of emotions, it's alive. So არის თავარი შენთვის როგორც დეგუსტატორი და შენთვის არის სავსე ემოციი თუ არა არის სოცხალი თუ არა I think when looking at the first wine that brought to me that sensation of texture პირველი ღვინო როგორც თქვა რომ მისი ფაქტურა მაინტერესებდა ესეთი ტექსტურული განცდა იყო To me this wine brings me the most exciting thing in wine which is acidity, energy, almost electricity. So just tasting this wine is so alive that just wakes me up. The saperavi. Saperavში არის ესეთი აი სიცოცხლე და
მჟავიანობა რომ თითქმის უცბად მაგვიწევს. აი რო swap, აი უცბად ენერგიას. Yeah. So I think if you're tasting wine, you gotta find your way of getting excited. Something needs to say, hey, this is not a normal thing. Something needs to excite you. Could be music, ღვინის დეგუსტაცია უნდა იყოს როგორც თავგადასავალი. ყოველთვის რაღაცა სიახლე უნდა იყოს და საინტერესო უნდა იყოს. ამიტომაც არის თუ არაფერი არ გახსნეს შენში სიახლე მაშინ მოსაბიუზებელი იქნება. მაშინ გავაგრძელოთ აღმოჩენებები, ხო? ჩვენ გავაგრძელოთ დაგემოვნება. სტუმრებს ძალიან დიდი მადლობა ვთქვათ სტუდიაში მობრძანებისთვის, ასეთი საინტერესო საუბარი. და გარდა იმისა, რომ ძალიან კარგი სომალია არის, ბატონი რაული ასევე ძალიან კარგი ექიმია. Very good Somali. He's also a very sweet doctor. იმიტომ რომ რთველზე როდესაც ვიყავით, გამეჭრა თითი და შემიხვია და მიმკურნალა, ასე რომ რაულს ძალიან დიდი მადლობა. ნაიარევი აღარ დარჩა, ნაირავე. Thank you so much. ძალიან დიდი მადლობა. და დაუბრუნდებით რეკლამის შემდეგ ახალი საინტერესო რეცეპტებით სხვადასხვა.